Kartuz Tbilisi ders. Zogada ძალიან ჩვეულებრივი ამბავია. Ეს არის უპატიებელი საქციელი რა. Თუ გინდა ახალი ურთიერთობის დაწყება, უნდა დაამთავრო, განსაკუთრებით როცა ზრდასრულ ადამიანებზე არის საუბარი. ხა როცა პატარა ხარ, შეიძლება კიდევ ერაცნობიერებ, მაგრამ როცა ხარ ზრდასრული, უნდა იცოდე, რომ ღალატი ეს არის უპატიებელი, ქალისაც და კაცისაც არ აქვს მნიშვნელობა. Yani madlova, gizmen? Mete gandel ki tuhaz kavak zelip de çemi yazırt kalsat da mama katsat ha kus ertinayri uplebe bi ubral kal marunda mises ha kutar tavsi mis uplebe ro tunda tık at sugala tosa. Kats ma tu gay gula var o kurt egan tkuit eg mis ne o pri faktor ebze mi unis. Madlova? Segi terminoloji yazı unda şetapta. Ha it uleba iz galata tu ara. Tu gay gula var. Es gay gula var bak o çota iset yara. Rusya bir oytkan skolski tsne var. Gay gula var bari story dgala. İşte bu am temas kavurdum. Rahatkom da katsi. Çemi az zeyro desat patriarkalur masvit. Sazgado bas. İşte ese katsi yarı upro magla. Xo. Çemi az katsi upro meti unda muhtos. Taratom. İmdo tu ki katsi yarı magla upro meti uplebe bi upro meti muvale ube bi upro meti privilegiye bi. Kaç uprumunda muhtemelen meti bitiyor. Biz gane bir rol buluyor, uprum meti muhtemelen. Al muhtemelen double arse bas uprum meti rahat konuda. Ve miyama sarı takma bir seyret etmem. Çemi az zor üyesi sunda konuda tanabari uprebebi, tanabari sa startup irobebi. Argi madlova. Ta meminde ekla erti çöğeni bolost umarit movizu yo çöğen tan studiyaşı. Ahal gazırda bici, romel sats ragaç kamut stile ba aks. Kalebis mohi bulaşı, şem maşı da seçendik. Tam daha kötü bir tavsiye. Ramit Gome bir akşam kola fırtında kavşıda bit. Kiyo İvan İşçiliyari çöne şemde gitsin bari. Ne var çuba kiyo? Ay Don Juan yo ismi sikeli. Nasıl interesi daha hassiyat? Ho ay davet sizi. Ar Don Juan nam di makliye böyle. Ho ara. Mara gindar o miyaktı yo amle tapsi. Mayıs mı yudu arne lan o. Stilop mayıs. Ho da ay rogor. Ra arişen tüs kalida rogor xibla. Mat rame metodi tugak. Asta ole xal. Kalida kerviş metodi. Ho. Recepti esegi. Çavit zorut. Kolazim tavari aris kals muandomo. Tata arşist tüs oye çayla. Kargi, maşin egre gönlük. Kale çağara saçı yorum. Tavariya ikamle miyik anoro masma ondi. Şimdi kale zan zilere bir arayan makkırıyor. Da sari tu zileri adamiyane bir arayan rogurs adamiyane. Ay çoğun gadatsemiz dasat kışıç. Ağabey gitxet. Henrik Ibsen'in sitko bir. Odesa cigi yambobsro kale samkaraşı kolaze zileri arseba. İgi ikec armatavs. Mamakat saytac moysurubs. Da şirat usmeni asevi yazdırıro. Ay tunda çekvarebuli çıkıyla yan ragatsa ro უკვე მოხდება ყველაფერი ბიჭსრო გონია რომ ყველაფერი თავისით გააკეთა და მიიღწია თურმე იქ სულ სხვა რაღაცა იყო ჩართული ისე რომ თუნდაც ერთი მზერი შეიძლება იმ გოგონ უბიძგა მთელი მოქმედებებისკენ ამ კაცს შენ რა აზრის ხარ ამ კი არა რაღაცნაირად ეთახვე მაგრამ დაჟე ამოგენ ქორწინებაშიო აი ვითომ კაცი სთხოვს ხელს ქალს არა და ამ დროს ქალის გაკეთებული ეს ყველაფერი რომ კაცმა სთხოვს ხელი კაცი პროსტა ამბობს ამ სიტყვებს, რომ გამოყევი ცოლათო, თორე ქალის მოწყობილი არის. ქალები ძალიან ეშმაკები არიან მაგრი. თელ პასუხისმგებლობას ქალებს კიდევ სამაროები. ეგ არის. ანუ მე ვაბა ვო ქალებს, მაგრამ ჩემი მიზეზით კი არა, მათ უნდა. თავარია მოანდომო, ხო? და მე ყველაფერს იზამს. გჭირდება თუ არა რაიმე სიგნალი იმისა, ან იმპულსი პირველი ქალის მხრიდან, რომ დაიწყო ჩალიჩი. ეს მამაკაცები ვერ აღიქვამენო თვითონო. საერთოდ არა, მე ვეთანხმე, არ ვეთანხმე მაგას. იმიტომ რომ საერთოდ აი რო იძახიან აი დაკერვის ამბავში ცოტა უხეშად, აი ყველა ქალის დაკერვა არ შეიძლება. შეიძლება ყველა ქალი. ჰევის ვერ ქალის დაკერვა შეიძლება და ის გამოთქმაც არის მაგაზე, რომ თავარია მოითხო. აუ, აქეთან რაღაცა, აუ ეხლა და რაღაცა გოგოების ფინა. ჰა, რაო, რაო? არა, ხო შენი არა, აი ამას ვერ დაკერავ. არ შეიძლება. ასე არა, შეიძლება, კეთახმები. ორი გამოთქვა არის, ცე ცოტა სხვანაირადა, მე ცოტა გადავაკეთებ. ანუ არ არსებობს ქალი, რომელიც ვერ გახდება შენი, მაგრამ არსებობენ კაცები, რომლებმაც არ იციან მოთხოვნა რომ გახდნენ მისი, რა. ანუ კაცმა უნდა იცოდეს ეს მოთხოვნა რომ ქალი გახდეს მისი. Ანუ რა ვიცი, ცოტა გასაგებია, რომ შევაბრუნდა. ფილოსოფია ალბათ. კარგი, შეგიძლია თუ არა, რომ აი აქ რაღაც შენი ამ ცხოვრებიდან გამომდინარე, რაღაც ტიპოლოგია რომ გავაკეთო ქალების, თქვა. და ვის როგორი მიდგომით უნდა მიუდგე? არიან ძლიერი ქალები და არიან სუსტი ქალები. ძლიერ ქალს უფრო ძლიერი მამაკაცი უნდა, ან კიდე უფრო პირიქით სუსტი. აი მოდი კაცებს დავყოფ სამ ეტაპად. დაბალანსდე.
Ხო, რომ დაბალანსდეს. Ალბათ კაცები თუ სამაცილოდ ვიყოფით, ქალი შეიძლება ათად გაიყოს რა, უფრო ძლიერი არის ვიდრე კაცი. Კარგი, მადლობა. ინგა, ეთანხმებით თუ არა იმას, რომ ქალი არის მაინც ყოველთვის წარმართველი, აი ზუსტად აი ამ სასიყვარულო ურთიერთობებში. ვეთანხმები, კი. მე ვეთანხმები და საერთოდაც ურთიერთობაში წარმართველი ურთიერთობისა არის თითქმის ყოველთვის, თითქმის ყოველთვის არის ქალი. ყოველ შემთხვევაში, როდესაც შენ გაქვს რაღაც ურთიერთობა, მაინც ისე მიდის, როგორც შენ გეგმავ. შესაძლებელია ბოლოს ცუდა დამთავრდეს და შენ ყველაფერი დააბრალო მამაკაც, მაგრამ სინამდვილეში ქალი არის მთავარი ფიგურა ამ ურთიერთობაში, მე ესე ვფიქრობ. საერთოდ მამაკაცები არიან უფრო სუსტები ვიდრე ქალები, მე გადაცემის დასაწყისში ვთქვი, ქალი უფრო მაგარი ტიპია თქო. ანუ სინამდვილეში ურთიერთობის იმპულსი მართლა ჩემი აზრით მიდის ქალისგან, ურთიერთობის წარმართველი არის ქალი და მე ვერ დავეთანხმები ჩვენს ახალგაზრდა სტუმარს, რომ ყველა კაც შეუძლია ყველა ქალი ასევე ბჭყალებში ჩავსავ დაკეროს. არ არის ეს ასე, იმიტომ რომ როგორც წესი პირიქით ხდება. ქალები არიან ამ შემთხვევაში გადამწყვეტი. ანა, შენ რა აზრის ხარ ამ საკითხზე? ცოტა საკამათო თემა. შენ შემთხვევაში როგორ იყო? ჩემ შემთხვევაში იმპულსი გაეცი თავიდან. რაღაც მზერა ისროლე? არა, თავიდან ალბათ არ გავეცი, იმიტომ რომ ჩემი მარი სანამ ჩემი ქმარი გახდებოდა ჩვენ რო გავიცანით ერთმანეთი, მე შეწყდა ჩვენი ურთიერთობა. რა მოხდა? რაღაც პერიოდის შემდეგ არ ისეთი ურთიერთობა არ აგვიწყვია, ანუ ისე კარგი გამარჯობათ, კარგი ნახვამდის. მე რაღაც პერიოდის შემდეგ განახლდა ისევ და იმპულსი არ ვიცი პირველი ვისგან წავიდა. არ ვიცი. აი უკვე არ ვიციო ამბოს. იტყუება. დასიტყვებ, ჩემგან თუ იმისგან? აა კარგი, აი მაინტერესებს ხოლმე გოგონები. ნუ ყოველ შემთხვევაში ერთზე შევთანხმდეთ, ალბათ გოგონები დამეთანხმებიან, შეიძლება არ დამეთანხმონ. აა გიო, ხო, გიო თქვა რომ არ არსებობს ქალიო, მე ვიტყოდი პირიქით, არ არსებობს მამაკაცი, რომელსაც ქალი ვერ დაკერავს, თქვა. კარგი, გადმოვერთვები ჩვენს ტერმინოლოგიაზე და იყოს ასე. არ არსებობენ კაცები, რომლებიც არა, კაცი არ არსებობს, რომელმაც მოთხოვნა არ იცის. არა, ეგეთ კაცები არსებობს, რომელმაც მოთხოვნა არ იცის. კი, მაგრამ არ არსებობს მამაკაცი, რომელსაც ქალი ვერ მიიღებს, თუ კი იგი ამას მოინდო. ასეთი მამაკაცი. აა, მაგაში მე არ გეთანხმები. არ ვიცი, მე ესე ვფიქრობ. აა, კაცია. შეიძლება ესე თავის ჭკუაზე ატარო. კი, მთავარია შენ მოინდომო, მთავარია შენ იცოდე, რომ ნამდვილად გინდა მასთან ურთიერთობა და მე ვერ წარმომიდგენია, რომ ეს ვერ მიიღო. აი ეს